ის წესელდება ის თქვით მომზადეთ ის ახლა ჩერის კუთხიდან შემოგვიერთება. დიდი მადლობა რომ იღებთ ჩვენს გადაცემაში მონაწილეობას. მოგესალმებით. ძალიან გამოიყურებით ნიკოლოზ მაგითქვა რომ ზოთანს მაგრამ უკვე იცი თამა საქართველოს დამზადეთ შეიძლება. ისინი მაყურებელს ვეთყვიდა თქვენს რომ ალბათ მართლაც დაავიწყარი შემადგენლობაში ჟურის იმიტომ რომ ორი ორსული ხარ თუმცა რუსკა აღარ არის ორსლად მოდი ყველა ერთად მიულოცოთ ამ ქვეყანას მოევლინა ილია სწორედ გუშინი. საყვარელი რომელსაც ველოდებოდ არ გუშინ მოხდა ეს ამბავი გუშინ კი ვიყავი მე გადაღება გქონდა კიდევ ერთი ძალიან ინტენსიური მუშაობა მიდის ნიჭიერში იმის გარდა რომ კიდე ქონდა გადაღება და ამასობაში ვკითხულობ მოვა რუსკა მოვა ველოდებით დილასა დამირეკავ მითხრაო რომ საერთოდ ხო გადაწყდა რომ დღეს ჩები სამშობლო მაგრამ დარწმუნებული ვარ სულ მალე ის დაუბრუნდება სამუშაო რეჟიმს მაგრამ ერთი ორსული აქვს ხო და ვულოცა მთელი გულით სულით იმიტომ რომ მე მაქვს აი ეს წინა პერიოდი მაგრამ ხუთი თვის ვარ უკვე 22 კვირას კი კი და ამიტომ ჩემთვის ძალიან უფრო სენსიტიურია კიდევ უფრო მეტად რუსკას დღევანდელი მდგომარეობა, იმიტომ რომ მე მოლოდინში ვარ. ერთმანეთს აძლევდით რჩევებს, როგორც ორი ორსული ესარქნა ისქენი, ეს იმშობიარეფ, ეს იმშობ, რაღაცა ქონდათ ამ თემაზე საუბარი გამოდებით. ხო წარმოგიდგენია ორი ორსული რო დაჯდება და თან მისთვის პირველი შვილია. და თქვენ უკვე გამოცდით. მე უკვე მრავალშვილიანი დედა გამოვდივარ. ბებიაც უკვე. ბებია, ნუ აი რაღაცა. პირდაპირ შვილი შვილებს ვაჩენთ კი უკვე, იმიტომ რომ ძალიან დიდი ვარ. სუმაგას ფშახი. ძალიან დიდი ახარ. დიდი ვარ. მამიკო. ჩვენ სტუმარს არ შევთავაზოთ ბარამბოს მარგალიტი. მოდი შევთავაზოთ ბარამბოს მარგალიტი. ფენიერი კეი ამანებით. აა დიდი ვართო, დიდი ვარო ახსენე, ეხა ასაკს არ ეკითხებიან ქალებს და. ვიტყვი დიდი სიხარულით, იმიტომ რომ მომწონს ჩემი ასაკი და מחარებს 46 წლის ვარ. დაიგეთ. ნერო. ცელამდის ხა. მე ვარ 45, ერთი წლი პატარა ვარ, მაგრამ. აა ჩვენ დიდი ხანი ვისთან 15 და 20 მახსოვს შენი ასაკიც. აი ძალიან სწავობა. ხო დღეს ხონდა საუბარი მოთხრა მომასწავლეთ ჩემზე ერთი წლი დიდია ზუსტად ის, მაგრამ ერთი კითხვა გემრიელია და კარგია ნამდვილად. 35 წლის ზემოთ ქალები აი ეს ცოტა სხვანაირად ემზადებიან, უფრო ყურადღებით ეკიდებიან ორსულობის დაგეგმვას, შემდეგ ორსულობას. ასეა თქვენთანაც თუ სპონტანურად მიდის ყველაფერი, როგორც იქნება, ასე იქნება. ერთ-ერთი ერთადერთი განსხვავება რაც არის და მინდა ყველას ვუთხრა. ეს ჩამეთვლიან რომ 20 წლის გოგოებმა აღარ გააჩინონ ბავშვები, მაგრამ მინდა ვთქვა რომ 35 წლის მერე უნდა იფიქროს ქალმა. მაგრამ უფრო შეგნებულა ესეთ არ ვიცი, მე ბევრად უფრო გამიადვილდა ეს ალბათ ინდივიდუალურია. ბევრად გამიადვილდა თემოს ორსულობა, ვიყავი იდეალური ორსული, რაც მაშოზე არისო, იმიტომ რომ სულ რაღაცა მაშინ 18-19 წლის 20 წლის გავაჩინე. წინა ორსულობაზე, როდესაც თქვენ ჩვენთან ზანდებოდით, უბრალოდ თქვით, რომ პირველიო ჩემი ორსულობის შესახებ ჩემმა შვილმა შეიტყო. ეხლა ის უთხარით პირველ. პირველი ვუთხარი შვილს და გიორგის. შილი და გიორგი. ბუნებრივია, მე ვიცი. და არის ეჭვანა, ანამ რომ კიდევ ერთი ამ შემთხვევაში დათოზმა არ ვიცი, მაგრამ ამასაც გითხავთ, თუ მაქვს უფლება ამის და თუ იცით კი ასქესი. შეიძლება როგორ არ ვიცი, მე ისე მდეთ გვიან გავიგე ეს ორსულობა გულსფელას როგორ. ანუ არ იყო ეს დაგეგმილი. არა, არც ტოქსიკოზი, არაფერი არც დაგეგმილი. არც ჟავეკიტრი გიორგი მომდანე, არანაირი დღემდე არანაირი ჟავეკიტრი არ მინდა, არც ეხლა, არც მანამდე. არანაირი ის რომ მეგონა რომ რაღაცა მეთქე ნაცლავური შეიძლება იყოს იქ რაღაცა შებერილობა შეიძლება მეთქე აი რაღაცა დისკომფორტი იყო ოღონდ მინიმალურ დონეზე ცოტა მოსრო შეჭამდა ხო რომ კარგად რომ მივედი ექიმთან და დახედე სქესი გითხრათ აა პირდაპირ იმხელა ხსული იყავით რომ პირდაპირ სქესი ამას ყვები მუდმივად იმიტომ რომ ჩემთვისაც შოკი იყო იმიტომ რომ თემოზე ნუ ბევრად უფრო გაფაციცებული ვიყავი საყვარელი ბავშვი, რომელსაც ვაპირებ, რომ დავარქვა თემოს ძმა. ბიჭია, ბიჭი, გავიგეთ. თემოს ძმა. სქესი ბიჭი. რა არის? რო კითხავენ, რა ქვია შვილო? თემოს ძმა მარგველაშვილი. სასე ძალიან ორიგინალური შეა. თემოს მთელი ორბიტა, მთელი ჩვენი ოჯახის საახლობლო, თემო არის ეპიცენტრი. ეხა მას უნდა ყავდეს ძმა, მაგრამ სულ თემოზეა ყურადღება. აი თემო როგორ გაერთობა, თემო როგორ მიიღებს, თემო ხო არის ეჭვიანებს, თემოსთვის რამდენად მნიშვნელოვანი იქნება და ნუ ყველა თემა. საწყალი ბავშვი გამო თემოზმა გამოდის. მაგრამ თემოზმა როგორც ვიცი, ჩნდება მაშინ, როდესაც გაჩნდა თემო, ხო?
Сустат, эмтхова, кей, ძალიან ესე უცნაურად დამთხევა. ფებერვლის დასაწყისია, მერწყული გამოდის, ხო, და ნუ რაც მე ძალიან მომწონს და מחარებს, იმიტომ რომ ძალიან მინდოდა. ცოტა ადრე რომ დამესწო გევნები შესაძლებლობის და მიხედვით. ეს ახალია შედარებით. აქ უკვე ორსულად ვარ. აი ორი დღის გავიგე. ორი დღის ой მე ცა საყვარელი. არა, არაფერზე არ წუხდები, არაფერი პრეტენზია არ მაქვს. ზუსტად ისეთივე დაუმძიმდი უბრალოდ, ისე ვეღარ დავხტივარ, იმიტომ რომ აქტიური ტიპი ვარ და ნუ მიყვარს თამაში. არანაირი შეზღუდვა. აი მადლობა ღმერთს, რომ ასე მოხდა და არა. ერთ-ერთი მინდა სიმშვიდე, მაქსიმალურად ვთილობ, რომ მეტი დრო გავატარო სახლში, იმიტომ რომ კარგად გიგაზრებ. მაქვს ჟანგბადი, ეკოლოგიურად სუფთა ადგილია, რაც ყველაზე მეტად מחარებს და ვთილობ, რომ ნაკლებად ვიყო, ну, ай, ძალიან ბევრი ამაში ჩართული, იმიტომ რომ იქიდან გზა, ну, майц. ვთილობ, რომ გიორგისთან ერთად როცა აქვს ვიზიტები ოფიციალური, უკვე აღარ წავიდე, იმიტომ რომ თემას პერიოდში 12 საათი იაპონიაში ვიფრინე და ჩამოფრინდი და მე კიდე სადღაც ვიზიტზე წავყევი, მაგრამ ეხა მირჩევნია, რომ უფრო მშვიდად გავატარო ეს პერიოდი. შოკოლადით უმოგინდეთ, შეგიძლიათ ისევ მიირთვათ, იმიტომ რომ ბორსოს ენედოს და თავი შეიკავს აშილა. გადავიდეთ ეხა მე მგონი ნიჭიერზეც უკვე, ხო? იმიტომ რომ არა, მე მაინტერესებს ყოფის რაციონი, იმიტომ რომ ქალები ძალიან ბევრი კილოგრამებს იმატებენ ზოგადად ორსულობის დროს. აი ამაში თუ არის შეზღუდვა. წერა ზოგადად ეხა რომ ვიყავი, ზუსტად გუშინ ვიყავი, ჩემ არა ჩეულებრი გინეკოლოგთან, რომელიც ძალიან აკონტროლებს და კარგად მიყავს ეს პროცესი და მითხრა, რომ ბავშვი არის წონაზე ცოტა მეტი, რაც კარგია. იმისთვის, რომ ღონიერი იყოს, ხო. მაგრამ ჯობია, რომ არ მოვიმატო ბევრი. მაგრამ მე თავს უფლებას ვაძლევ, რომ ყველაფერი ვჭამო, რაც მინდა. არანაირი შეზღუდვა. სადა ამერეზე 10 კილოგრამი. იცი რა არის, 10 კილო უკვე მომატებული მაქვს, ხო, მაგრამ ვცდილობ, რომ აი ახლა ვერცდები ყოველ შემთხვევაში. ნუ არის 10 კილო სულისთვის არის, მე მგონი სტანდარტი, იმიტომ რომ 10 კილო არის, ხო, მაგრამ 5 თვის ვარ ჯერ. და თემოზე მოვიმატე 30. მე მახსოვს თემოზე 30 კილო. მე გემოტივით. მაგრამ ეს 30 კილოც ისე იყო გადანაწილებული, რომ დედა რამხელი. აა, ყველაზე და რაციონზე რადგან საუბრობთ, ბაღების თემა გქონდა წინა ბლოკში და მაინტერესებს თემო ხომ არ დადის უკვე ბაღში? ანა, თემა ჯერ 3 წლის არ არის და ვფიქრობ, რომ ცოტა მოიზარდოს, უფრო ესეთი გახდეს თავისთავად. ბაღი უკვე შერჩეული გაქვს, საჯარო ბაღში უნდა ატარო თუ კერძო ბაღში? დუშეთში თუ თბილისში? დუშეთში არ ვეთ. ნახოთ, მაინც ვფიქრობ, რომ ალბათ თბილისში უფრო. რატო? რატო და ძალიან მომეწონა თუ რეკლამათ არ ჩაითვლება. ა სახელი მოდი არ თქვა ჯობია. თუ კერძოა. კერძოა არ თქვა. მე მგონი კერძოა. მაშინ ჯობია რომ არ თქვა. ხო, მომეწონა ეს ბაღი, რომელიც რომ სადაც ვიყავ, მე ძალიან ხშირად, აი ჩემი ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი აქტივობა ხო ბავშვებს ეკუთვნით. იმიტომ რომ სადაც რამე ხდება, ყველგან მაგაჭიჭულა. კი, ყოველთვის ძალიან პელიგული ყავით ფოტოს ნახე. ხო და ამიტომ ამბობ, რომ როგორც კი ეს ინფორმაცია მოვიდა და ინტერნეტით გავეცანი, რომ ეს ბავშვი რომელიც გადმოვარდა, გადმოხტა თუ ღმერთმა უწყეს იქ რა მოხდა, არ ვიცით ხო რეალურად, იმიტომ რომ ეს დირექტორი ყვებოდა, რომ ძალიან ცუდი განცხადება გააკეთა, მოდი თქვა, ხო, არ მინდა რომ ესა და
ეს შოკში ვიყავ, იცით, რამდენიმე დღე ფიქრობდი. რა გავაკეთო, რითი შეიძლება რომ ერთადერთი აი ძალიან სწრაფად რო ვთქვა და დიდი ბევრი არ გავაგზავნოთ, მივედი ნახე ბავშვი ღვთისმადლი, ყველაფერი კარგად არის, ყველანაირად კარგი, ამ ინგოროყვას კლინიკაში არის ბავშთა განყოფილება, სადაც აღნიშნე რომ ნამდვილად ძალიან კარგად მიხედეს, მოუარეს და ოპერირებას და შემდგომი რეაბილიტაციაც ძალიან კარგად წავიდა. მხოლოდ ეს მოხდა არ ვიცი რაღაცა ბუნების ძალით. ხო, რო გადარჩა ხა მეორე საფრთხეა და ნუ ექიმების დიდი ძალისხმევით. ნამდვილად. და აქედან გამომდინარე, მინდა რომ ამ საკითხზე ძალიან მნიშვნელოვნად და ხაზგასმით ვთქვა, აუცილებელია, როცა სახელმწიფო ბახში ბავშვი მიყავს, გინდა კერძოში რამშობა ბავშვს რო ანდობ უკვე. ანდობ იქ იყოს მაქსიმალურად დაცული და პრევენციული ზომები გატარებული იმისთვის, რომ შენი ყველაზე მნიშვნელოვანი შვილი იყოს უსაფრთხოდ. იყოს უსაფრთხოდ და არ ემუქრებოდეს, რომ გადავარდა თუ გადახტა და ამას ცდილობდა. მითუმეტეს, რომ ცდილობდა. მითუმეტეს, რომ რაღაცა ინკლუზიაზე იყო ლაპარაკი. ინკლუზიური სწავლების მეთოდზე და იქ არის. ხო, მოკლედ არ გავიგე ამის განცხადება. ფაქტის შემდეგ საბედნიეროდ მიიღეს გადაწყვეტილება ჩვენ წაგანაც ახსენეთ, რომ ყველა ფანჯარას არა, გარდა ამისა, ის ადამიანები გათავისუფლდნენ სამსახურიდან და ისინი აღარ აგრძელებენ მუშაობას. ბავშვებთან არ შეიძლება სხვა რამე მონახო. მე კი არ ვამბობ. მე მაგალითად უფრო მკაცრზობებს გავატარებდი, იმიტომ რომ ისეთი სენსიტიური ვარ ამ ბავშვებზე, სულ გავაფრინე. და ყველაფერზე ესა ვარ, ჩასაფრებული ბავშვებზე. ბავშვები არის ჩვენი მომავალი, ხო? ჩვენ იმისთვის ცხოვრობთ, იმისთვის ვზრუნავთ, რომ მომავალი შეუქმნათ ბევრად ჯანსაღი, სრულფასოვანი, ღირსეული. შენ თუ აი ესეთ დამოკიდებულება დააგვირგვინა და რაღაც აი ესეთი. თუმცა მაგა დღეს ჩვენ სიუჟეტში ნახეთ რეგიონის ბაღები, სადაც ერთი კამფეტი უნდა ოთხად გაიყოს, რომ ბავშვმა ჭამოს და ერთი ვაშლი, რომელიც ისედაც არ არის კარგი, იმასაც ყოფენ რამდენიმე. ცხელწალი არა აქვს, საფეფარეში 3 კილომეტრით იგი და მე მიმედოვნებ, რომ ჩვენი ქვეყნის პრიორიტეტი გახდება ბავშვები, იმიტომ რომ მათზე დგევართ ჩვენ ესენი არის ყველაზე მნიშვნელოვანი. ან გადაცემის შემდეგ ალბათ აუცილებლად გამოვა ვიღაც და იტყვის რომ ის კანფეტი იმიტომ იყოფა რომ ეს არის რაციონი და ეს კალორია უნდა მიიღოს ბავშვმა. არ ვიცით, გავარკვიოთ, მაგრამ ფაქტი ის არის, რაც ნახეთ, ის არ არის ნორმალური. ბავშვები უნდა გაალაღო, გათამამო. უნდა მუდმივად იყვნენ ბედნიერები. ეს არ უნდა იყოს გაჭირვე, საჭმელი. შეიძლება რაღაცები აი ძალიან დიდი ფუფუნება არ იყოს, მაგრამ გაჭირვება არ უნდა იყოს. ბავშვი უნდა იყოს მუდმივად ლარი. თუმცა ერთი პერიოდია ცხოვრებაში, როცა არაფერზე პასუხისგებელი არ უნდა იყოს. ხო, მაგრამ მოდი სიმართლეს ჩავხედოთ, თვალებში საქართველოს მოსახლეობის ძალიან დიდ პროცენტს არ აქვს საშუალება, რომ ბავშვი ფუფუნებაში, სილაყეში და ბედნიერებაში გაზარდოს. სამწუხაროდ რეალობა ჩვენ უნდა შევეცადოთ, ჩვენ უნდა ვიყოთ სულ მობილიზებული. სახელმწიფო ის მაინც უნდა გაუკეთოს, რომ კამფეტი მისცეს ბავშვს, რომ აბსოლუტურად ყველა დაწყებული, რა თქმა უნდა, სახელმწიფოდან დამთავრებული ნებისმიერი მოქალაქით. ეს თუ არ შეიკრა და მარტო თხოვე, რომ აი სახელმწიფო უნდა იყოს ამაზე პასუხი, სოციალური პასუხისგებლობა, თითოეულ ჩვენგან. სოციალური პასუხისგებლობა უნდა იყოს უმაღლესი და რა თქმა უნდა, კანონის ფარგლებში სახელმწიფო მუდმივად მობილიზებს. ამაზე ორი აზრი არ არსებობს, ყველა თანხმდებით, მაგრამ ეს არ უნდა დარჩეს სიტყვებად. პასუხისმგებლობაზე საუბრობთ და არანაკლებ პასუხისმგებლობა გაკისრიათ თქვენ. ნიჭიერზე გადავიდეთ. დიდი სიამოვნებით. ის დროა ძალიან განსაკუთრებული სეზონი გამოდის, რადგან ორი ფეხბურთელი ხარ. ერთი აღარ არის. ხო, ერთი, ნუ ჩაწერების დროს ხო იყო ფეხბურთელი. რა იქნება წელს მერვე სეზონს? რითი იქნება განსაკუთრებული? რატომ უნდა ვუყუროთ? Ну, დავიწყოთ იქიდან, რომ თვითონ ეს პროექტი არის ძალიან მასშტაბური პროექტი თავისთავად. ეს არ არის შეზღუდული ჩარჩოებით და ძალიან ბევრი შემიძლია ველაპარაკო, უბრალოდ აი შევესწები, რომ ესეთი აქცენტები გავაკეთო, რითი არის. მე რაც ვიგრძენი, ხო? უშუალო მონაწილე როცა გავხდი. თორე ხა ტელევიზორიდან რო უყურებ, იქ კიდე სხვანაირად აღიქმება, როგორც მაყურებელი. ხადია და უშუალოდ რო გიწევს. უშუალოდ შენ რა შეღებულობ მონაწილეობა? შენ ხარ დარბაზთანაც, მეხუთე ჟიურის წევრს ვეძახით დარბაზს. იმიტომ რომ დარბაზი ძალიან არის გასა. ანუ ხო, აი ესე ხდება, რომ მათთან ერთად ღებულობ თითქოს გადაწყვეტილებასაც, მონაწილე ხარ, ისინი შემოდიან კონტაქტში. აქედან გამომდინარე ძალიან ესეთი
შეკრული ჯგუფია მთლიანობაში. ობიექტურია დარბაზი როგორც. და ძალიან ობიექტურია და ბობიერია, ჯერ არის რომ ეგე გეხმეწებიან, რომ არა, არა, ნუ გაუშვებ, გამიეცი შანსი. ეს ძალიან ესეთი პროცესია, ცოცხალი, ძალიან ხალისიანი, ასე რომ ჩართული ხარ. არის ახლა მოკვეთილი ფავორიტები. აი მაგის კითხავდა მეც. თუ არსებობს ვიღაცა ისეთი, რომელზეც ალაპარაკდება მთელი მსოფლიო და სოციალური სისტემა. ფოტოშორის მსოფლიო ვარსკვლავებით ჩამოდიან, რომლებმაც მიიღეს აი ამ სახალხო პროექტში მონაწილეობა სხვადასხვა სახელმწიფოებში და ქვეყნებში. ხო, აი ალბათ. თუ მოხვიდები იქ იმენი ჩვენ მიყავდეთ და ამ მათგანი გავიცანეთ. სპეციალური ღილაკის გამოიყენეთ, ხო? კი, გამოვიყენეთ. გამოვიყენე სპეციალური ღილაკი. ხო, იცით რა არის, რაღაც იმდენად ემოციურია ეს, მე შეიძლება იდარდო, რომ უფრო მოგეწონოს ამ კასტინგების პერიოდში. მაგრამ თუ გააკამის მოთხოვნილება, იმ მომენტში თავი არ უნდა შეიკავონ და გავარდე და დააჭერა. მოკლედ მაყურებელს ეს სიამოვნება წინა აქვს, ფინალი როგორც ვიცი არის საახალწლო. თუ იქნები ჯიურიში, თებერვალი უკვე ძალიან ახლოა. იცით რა, თუ ვიქნები აი ესეთივე ყოჩაღი და აქტიური და არაფერი არ დაემუქრება ჩემ ეგაც მიფიქრია უბრალოდ. მაშინ ვიქნები აუცილებლად, აუცილებლად ვიქნები, მაგრამ ეს ისეთი პროცესია, რომ აქ რო გაწყვეტო, ნუ ძალიან დასანელი იქნება. დავატანო, მაგრამ მეორე წელია თქვენ ამ პროექტში ჟიურიში ხართ და ძალ სხვა გარემოში გიწევთ. მუშაობ როგორ შეეგუეთ ახალ სივრცეს? ეცეთ და თქვენ წარმოიდგინეთ ეს გარემო, რომელიც ფილარმონიაში იგივე სივრცეა, სადაც ეს ადამიანების ჯგუფი, გუნდი თავისი არაჩვეულებრივი პროდიუსერებით, რომელზედაც აი გადავირიე, ისეთი მობილიზაცია აქვს და ისეთი პროფესიონალები არიან. იმ დღიდან რომ დავიწყე ლაპარაკი, მთელი წელი მე მგონი მაგათ. მე დავმეგობრდი ამასობაში. ამასობაში. იცით ესე ადვილად კი ძალიან კომუნიკაბელური ვარ, მაგრამ აი მეგობრობის სტატუსი ძალიან ესე მაქვს ხოლმე მაინც დისტანცია. არა, ეს გუნდი არის აი ცოტა ერთი ცალიც რო გამოაკლო იქიდან ადამიანი უკვე რაღაცა გაწყდება. მართლა ძალიან მაგრები არიან, მათ აქვთ დიდი გამოცდილება, მათ უყვართ თავისი საქმე, მე რასაც ხედავ და საკმაოდ რთულია ამხელა მასშტაბური პროექტის ისე აწყობა, რომ სისტემაში მოიყვანო. ნუ მე მიმუშავია ტელევიზიაშიც, კინოშიც, მქონია აი ესეთი დიდი ჯგუფის მართვა, მენეჯმენტი რამდენად რთულია, ამის გამოცდილება მქონია და მინახავს. მაგრამ ეს უპრეცედენტო შემთხვევა ჩემთვის, ესეთი მობილიზაცია მე არ მინახავს გუნდის, რომელიც ყველა თავის საქმეში პასუხსაგებს 100%-ით. მაგარია და ასევე სამწუხაროდ მინდა გითხრათ, რომ ძალიან საინტერესო ვიდეო, რომ ძალიან მალე ჩაირბინა და ჩვენ სიუჟეტი ვერ ნახეთ და ვიღაც საუბარს ვერ ვაგრძელებთ. ორ სულ ადამიანებს ჭამა უფრო მეტად უყვართ, ვიდრე ჩვენ მაყურებელს ვეტყვი, რომ ზუსტად 16 ოქტომბერს იმედზე 10-ზე დაიწყება მეგა შოუ ნიჭიერი, სადაც იხილავთ არა მარტო მაგას, რუსკას, ბახუტას და სტეფანეს. და ყველაზე ნიჭიერ ჩვენ მოქალაქეებს ახლა კი მოდი ერთად ნახოთ ჩვენი რუბრიკა სამზარეულო და ახალი რეცეპტი გავიგოთ რა მოგვიმზა და ნუცა ბაიაძე. მადლობა მომზადებით. მადლობა თქვენ, კარგად იყავით. ანუგიდგენთ მაიონეზი ტრიჟელანია, გემრიელი ჯანსაღი ხელმისაწვდომი. სტაფილოს ნამცხვარი ორიგინალური, გემრიელი და სასიამოვნო არომატით გამორჩეული ნუგბარია. მის მოსამზადებლად დაგჭირდებათ 125 გრამი კარაქი, 125 გრამი შაქრის პუდრა, 150 გრამი სტაფილო, 230 გრამი ფქვილი.